მოგესალმებით. დღეს მე მოვამზადე ტორტი პანჩო. თუ გსურთ მოვამზადოთ ესეთი ლამაზი და გემრიელი ტორტი, დარჩით ჩემთან და მოვამზადოთ ერთად. თასში ჩავდოთ 6 კვერცხი, 200 გრამი შაქარი. გავთქვიფოთ მიქსერით. ოთხმოცი მილილიტრი ზეთი ამოურიოთ. 120 მილილიტრი ძე. ფული არის 200 გრამი, 40 გრამი კაკაო და 10 გრამი გამაფხვიერებელი. მიღებული ცომი გადავიტანოთ ცაცხვ ფორმაში. გამოვაცხოთ 170 გრადუსზე დაახლოებით 30-35 წუთი. გამოცხვათ ჩვენი ბისკვიტი. ზემოდან დავადებ ყალიბს. უჯროთ. დანარჩენ ბისკვიტს დავჭრით ესეთ ნაჭრებად. აი ესე. გავთქვიფოთ 400 გრამი ნაღები, რომელიც არის 33%-იანი. დაიწყო შესქელება ნაღებმა, დავუმატებ შაქრის პუდრას. 130 გრამი შაქრის პუდრა. დავუმატებ ვანილის შაქარს ერთ შეფუთვას. დავუმატოთ 300 გრამი 20%-იანი არაჟანი. მოკლედ, აი ამ შუშის ჯამში ჩავაფინე მე სამზარეულოს ცელოფანი. დავჭერი კუბიკებად ჩვენი ბისკვიტი, კრემიც მზად მაქვს და დავიწყებ აწყობას. დავასველებ კრემში და ესეთი მოძრაობით ჩავაწყოთ. ტორტს რომ ამოვაბრუნებთ ზემოდან, უნდა წაუსვათ კრემი და ნაბჩხენები რო არ ჩაეყაროს, ამოვიღებ ცოტა ნაწილს გადავდებ. დაახლოებით ამდენს. მოვაყაროთ ანანასი. ანანასი არის 300 გრამი. მოვაყაროთ ცოტა ალუბალი, გაყინული მქონდა შენახული მაცივარში. დაახლოებით 100 გრამი არის ალუბალი. მოვაყაროთ ნიგოზი, რომელიც არის 50 გრამი. ფენა-ფენა ვაყრით ყველაფერს. წაუსვათ კრემი, მოვაყაროთ ისევ ანანასი, ალუბალი. მოვაყაროთ ნიგოზი. დავაყაროთ ზემოდან ჩვენ ტორტს. შევდგათ მაცივარში დაახლოებით 1 საათი ან 2 საათი კარგად გამყარდეს ჩვენი ტორტი. გავიდა 2 საათი, გამოვიტანე მაცივიდან ტორტი. ახლა ამოვიღებ ყალიბიდან, დავაფარებ თეფს, ამოვაბრუნოთ. მოხსნათ ცელოფანი. ეს მორჩენილი კრემი რო გქონდათ, ის კრემი გადაუსვათ. ცოტა მიღალატა მე ნაღებმა არ ამოვიდა კარგად. ცოტა თხელი გამოვიდა, მაგრამ არა უშავს მაცივარში შედგება და ბოლო ჯამში გამოვა კარგი. მოვამზადოთ განაში. 100 გრამი შავი შოკოლადი დავადნოთ მიკროტალღურ ღუმელში. თქვენ თუ არ გაქვთ მიკროველი, შეგიძლიათ ორთქლის აბაზანაზე დაადნოთ. დავუმატოთ ნაღები. გავჭრი ეხლა და გაჩვენებთ ჭრილში როგორი გამოვიდა ჩვენი ტორტი.